მოგესალმებით. მიხარია თქვენი ნახვა. მე ვარ ქეთი, მერვე კლასის მათემატიკის მასწავლებელი. დღევანდელი გაკვეთილის თემა არის ტრაპეცია და დავიწყებთ ფართობებზე საუბარს. ანუ რამოდენიმე ამოცანას განვიხილავთ ასევე ფართობზე, რომელსაც გავაგზავნებთ შემდეგ გაკვეთილზეც. მოემზადეთ გაკვეთილისთვის, ძალიან გთხოვთ, რვეული კალამი. ყოველ გაკვეთილზე შეგახსენებთ, იმიტომ რომ ჩემთან სკოლაში სულ პრობლემაა ხოლმე ბავშვებს ხშირად ავიწყდებათ კალამი. მოემზადეთ გაკვეთილისთვის და სანამ დავიწყებთ გაკვეთილს, მინდა გესაუბროთ გეომეტრიის მნიშვნელობაზე და გეომეტრიული ობიექტების მნიშვნელობაზე მხატვრობაში მაგალითად. რომ არ გიგონოთ, რომ მარტო მათემატიკოსებს გვჭირდება ამ გეომეტრიული ობიექტების ცოდნა და შესწავლა, ასევე მნიშვნელოვანი არის მხატვრებისთვის, როგორც აღმოჩნდა. კუბიზმი არის მიმდინარეობა, რომელიც ხელოვნებაში მე-20 საუკუნის დასაწყისში დაიწყო და მისი ყველაზე ცნობილი წარმომადგენელი იყო პიკასო. ახლა რა ხდებოდა კუბიზმში? კუბიზმი, ასე იგი, ხატვარი, ხელოვანი ობიექტს განიხილავდა არა ერთი კუთხით, არამედ მრავალი კუთხით, ანუ შდიდა და სხვადასხვა კუთხით უყურებდა და შემდეგ აწყობდა. აი მაგალითად, რო შევხედოთ ნახატებს, დაბლა არის და ვინჩის მონალიზა, მაღლა არის პიკასოს მოდელიანი და ხედავთ, რა შესრულების ტექნიკა სხვადასხვა. აქ ერთ მთლიანად არის სახე დახატული და როგორც გითხარით, კუბისტურ მიმდინარეობაში ობიექტი დაშლილი, გაანალიზებული და შემდეგ აწყობილია აბსტრაქტული ფორმებით. აი სხვადასხვა კუთხით არის ამ მოდელიანის სახე დახატული, რაც ძალიან სიახლე იყო მეორე საუკუნის დასაწყისში. დღესდღეობით უკვე როგორ არის კომპიუტერზე ფილტრები, რომელიც ედება და თითქოს კუბისტურ სტილში იხატება ხოლმე რაღაცები და ესეთი ფილტრები ედება. თქვენ ხო გიყვართ ფილტრების გამოყენება, სულ და სხვადასხვა ფორმას იღებს. აი დაბლა პანდა და მარჯვნივ არის დათვი. ნახეთ როგორ არის, აი თითქოს ფორმას აძლევენ წერტილებით, მე ამას აერთებენ სამკუთხედებით, ოთხკუთხედებით, შეიძლება სხვადასხვა ობიექტები გამოვიდეს გეომეტრიული და ალბათ და აფერადებენ. და ამოყავთ ფორმა, ჭრილებს აკეთებენ. ძალიან დიდი ბოდიში მხატვრებთან თუ რამე ისეთი უზუსტობა თქვი, ხაზვა ვიცი, უკეთესი ვარ ხატვასთან შედარებით. ამიტომ მინდოდა მეთქვა, რომ გეომეტრიული ობიექტები ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მხატვრებისთვის და აი განვითარდა ესეთი მიმდინარეობა მე-20 საუკუნის დასაწყისში. ეხლა დღევანდელი გაკვეთილის თემა ასევე არის ტრაპეცია. რა არის ტრაპეცია? თქვენ ეს ფორმა შეიძლება თქვენც უკვე ცნობილია. ესე იგი, ოთხკუთხედს, რომლის მხოლოდ ორი მოპირდაპირე გვერდია პარალელური და დანარჩენი ორი არ არის პარალელური, ეწოდება ტრაპეცია. აი მოცემულია მარჯვნივ ნახაზე A, B, C, D ტრაპეცია. BC პარალელურია AD-ს და პარალელურ გვერდებს ეწოდება ტრაპეციის ფუძეები. A, B და C, D არ არის ერთმანეთის პარალელური. ამათ ეწოდება ტრაპეციის ფერდები. ეხლა ნახეთ რა ხდება. რადგან ორი პარალელური BC და AD პარალელური გადაკვეთილია AB მესამე წრფით, ჩვენ ვიცით, რომ როცა ორი პარალელური წრფე გადაკვეთილია, აი ესე, მესამე წრფით, შიგა ჯვარედინი კუთხეები ტოლია და შიგა ცალმხრივად მდებარე კუთხეების ჯამი 180, ანუ კუთხე 1 რო კუთხე 2 აი აქ რო დავაწეროთ, მივუმატოთ 180-ია. ანუ შესაბამისად, რადგან ABCD არის ტრაპეცია და გადაკვეთილი არის ABC და AD პარალელური AB მონაკვეთით, ნუ წრფით. კუთხე A-ს პლუს კუთხე B არის 180 გრადუსი. ანალოგიურად კუთხე C-ს პლუს კუთხე D-ს არის 180 გრადუსი, ხო? AB და CD ფერდები, BC და AD ფუძეები. ეხლა განვიხილოთ კიდევ ტრაპეციის ესეთი სახე, ესე იგი, თუ ტრაპეციაში ფერდები ტოლია, ეწოდება ტოლფერდა ტრაპეცია. ანუ მოცემული გვაქვს ABCD ტრაპეცია, AB და CD ერთმანეთის ტოლია და ესე ტრაპეციას ეწოდება ტოლფერდა ტრაპეცია. ტოლფერდა ტრაპეციაში ფუძესთან მდებარე კუთხეები ტოლია. კუთხე A და კუთხე D ერთმანეთის ტოლია, კუთხე B და კუთხე C ერთმანეთის ტოლია, ხოლო კუთხე A პლუს კუთხე B 180-ია. კუთხე C პლუს კუთხე D 180-ია. ძალიან გთხოვთ, გადაიხაზეთ რვეულში ეს ნახაზი, აი მარჯვენა ნახაზი და ამოიწერეთ. აღნიშნული ინფორმაცია, ესე იგი, ABCD ტრაპეციას ეწოდება ტოლფერდა, თუ ფერდები არის ერთმანეთის ტოლი. გადავდივართ შემდეგ სლაიდზე, აი ესე. ეხლა რა არის ტრაპეციის შუახაზი? ტრაპეციის ფერდებზე ვიღებთ შუა წერტილებს, ანუ AB გვერდის შუა წერტილი არის M, CD გვერდის შუა წერტილია N, ანუ და შევაერთეთ, მივიღეთ MN შუახაზი. ტრაპეციის შუახაზი
ფუძეების პარალელურია და ფუძეების ჯამის ნახევარს უდრის. ამას დარწმუნებული ვარ დამოუკიდებლად დაასაბუთებთ, შეძლოთ დასაბუთებას, არ გაგიჭირდებათ. ანუ უბრალოდ დაიმახსოვრეთ, რომ შუა ხაზი MN უდრის BC-ს მივუმატოთ AD და გავყოთ 2-ზე. ესეთი განვიხილოთ ესეთი ამოცანა, ხშირად სახლში არის ხოლმე ან მაღაზიებში გინახავთ, ხო, რომ თაროები როა გაკეთებული და როგორ შეიძლება ტრაპეციის ეს თვისება გამოგვადგეს ეს შუა თაროს, ზერო თუ წრე გვინდა გავაკეთოთ, იმის დიამეტრი როგორ გავიგოთ. სხვადასხვა ისეთ აი ესე იგი შეიძლება გეომეტრია არ იცოდეს ადამიანმა და ესეთი შექმნას, ანუ გააკეთოს, მაგრამ გეომეტრიის ცოდნა გეხმარება, რომ გამოთვლები ზუსტად, ანუ ბევრი არ იწვალო და ზუსტად იცოდე, რამხელა დიამეტრის წრფე უნდა გააკეთო, ხო? ანუ წრე, ესა უკაცრავად დიამეტრის წრე. ანუ მივიღეთ, რომ ზედა წრის დიამეტრი არის 6, ქვედა წრის დიამეტრია 15 და გვინდა შუაში იყოს ერთი თარო. ესე იგი, თუ ამოვხაზავთ ამის გეგმას, მივიღებთ ტრაპეციას და X-ით აღვნიშნოთ შუა ხაზი და შუა ხაზი რა გამოვა? ფუძეების ჯამის ნახევარი, ანუ 6 პლუს 15 გაყოფილი 2-ზე გამოვა 21-ის ნახევარი, გამოვა 10.5. ესე იგი, გვეცოდინება, რომ შუა წრის დიამეტრი არის 10.5 სანტიმეტრი. ან მეტრი, ნუ სანტიმეტრი იყოს. ეხლა არის ესეთი ამოცანა. მოცემული გვაქვს ABCD ტრაპეცია და ვიცით, რომ ABCD ტრაპეცია არის ტოლფერ და AB უდრის CD-ს, ვიცით, რომ AC დიაგონალი არის 8 სანტიმეტრი და უნდა ვიპოვოთ BD დიაგონალი. მოდით ჩემთან ერთად იმუშავეთ და რვეულებში ამოხაზეთ ABCD ტოლფერ და ტრაპეცია და ისიც მოვხაზოთ რა ვიცით. რადგან ტოლფერ და ვიცით, რომ AB უდრის CD-ს, კუთხე A უდრის კუთხე D-ს, AC არის 8 სანტიმეტრი, ესე მთლიანად არის 8 სანტიმეტრი და გვინდა ვიპოვოთ BD. მოდით ახლა რომ გაგვიადვილდეს ამის აღქმა, ანუ ამოვხაზოთ ცალკე ABD, აი ესე ნახეთ, ABD და ცალკე ACD და განვიხილოთ სამკუთხედი ABD და სამკუთხედი ACD. და გადავიტანოთ უკვე ნაცნობი ინფორმაცია ამ ორ ნახაზზე ცალ-ცალკე, ესე იგი, კუთხე A ვიცით უდრის კუთხე D-ს, AB უდრის CD-ს და AD ორივე შემთხვევაში საერთოა. AD საერთოა და AC არის 8. ესე იგი, რა გამოვიდა? ამ ორ სამკუთხედში, ესე იგი, AB უდრის CD-ს, კუთხე A უდრის კუთხე D-ს, AD საერთოა. და ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია დავასკვნათ, რომ სამკუთხედის ტოლობის პირველი ნიშნით სამკუთხედი ABD უდრის სამკუთხედ ACD-ს. ACD-ს. რადგან ეს ორი სამკუთხედი ტოლია, გამოდის, რომ AC უდრის BD-ს და უდრის 8-ს. ესე იგი, ესე მარტივად სამკუთხედების ტოლობის პირველი ნიშნით დავასაბუთეთ, რომ ორი სამკუთხედი ტოლია და დიაგონალების ტოლია. ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია დავიმახსოვროთ, რომ ტოლფერ და ტრაპეციაში დიაგონალები ერთმანეთის ტოლია. აი ეს არის მისი დასაბუთება. აი შემდეგ სლაიდზე არის ეს ჩაწერილი იგივე ამოცანა, ძალიან წინა გაკვეთილზეც გთხოვეთ. თხოვნა, რომ ყოველთვის ეცადეთ ორგანიზებულად და ლამაზად იმუშაოთ რვეულში, იმიტომ რომ როცა ორგანიზებულია რვეულში ინფორმაცია, ძალიან თვითონ აი მსჯელობა დასაბუთების პროცესი იმდენად მარტივად და თანმიმდევრულად წავა, რომ ამოცანას ისე ამოხსნით, რომ შეიძლება ვერც კი გაიგოთ, რომ უკვე ამოცანა ამოხსნით. თვითონ ყოველი წინა ნაბიჯი კარნახობს შემდეგ რა უნდა გააკეთო. დიახ. გადავდივართ ახლა ფართობზე. ჩვენ ვიცით, რომ ფართობი არის სიბრტყის შემოსაზღვრული ნაწილის საზომი ერთეული, სიგრძეს. ხო, ვზომავთ სანტიმეტრებში, მეტრებში, წონას, კილოგრამებში, ხო? ანუ ფართობი არის სიბრტყის შემოსაზღვრული ნაწილის საზომი ერთეული. ჩვენ ვიცით უკვე, რომ კვადრატის ფართობი არის მისი გვერდის კვადრატის ტოლი, ანუ უდრის A კვადრატს. მართკუთხედის ფართობი არის სიგრძე გამრავლებული სიგანეზე, ხო? ანუ მისი ორი გვერდის ნამრავლის არატოლი გვერდის ნამრავლია, ხო? მართკუთხედის ფართობია სიგრძე გავამრავლოთ სიგანეზე. მოდით ახლა განვიხილოთ ABCD მართკუთხედი და რომელიც BD დიაგონალით არის გაყოფილი ორ ტოლ სამკუთხედად. ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს ორი სამკუთხედები ტოლია და დავასაბუთოთ, რა იქნება თითოეული სამკუთხედის ფართობი, ხო? აი აქ მაქვს ამოხაზული, ნახეთ, ABCD მართკუთხედი. BD დიაგონალია. AB უდრის CD-ს, BC უდრის AD-ს,
ABD საერთოა, ანუ სამკუთხედი ABD უდრის სამკუთხედ CBD-ს სამკუთხედის ტოლობის მესამე ნიშნით. ხო, ჩვენ ხო ვიცით მესამე ნიშნი AB უდრის CD-ს, BC უდრის AD-ს, BD საერთოა, საერთო გვერდია. ესე იგი სამკუთხედი ABC უდრის სამკუთხედ BDC-ს. სამკუთხედ BCD-ს, დიახ. BC და D-ს, აი ესე დავწეროთ. ხო? რადგან ეს სამკუთხედები ტოლია, ეს შესაბამისად მათი ფართობიც ტოლია. ესე იგი თუ მართკუთხედის ფართობი არის AB, მთლიანი მართკუთხედის, მაშინ ფართობის სამკუთხედი ABD-ს, აი სამკუთხედი ABD-ს ფართობი იქნება ფართობის ნახევარი. ხო? ანუ ამ ფართობის ნახევარი. ესე იგი ჩვენ უკვე დავასაბუთეთ, რომ მართკუთხა სამკუთხედის ფართობი არის, აი ნახეთ, რო გავჯეთ, კათეტების ნამრავლის ნახევარი. აი ნახეთ, ეს იყო მართკუთხედი, ხო? შეხედეთ ეს მართკუთხედი. მოდით შევამოწმოთ, ხო? რამდენად მართალია ჩვენი თეორემა. ნახეთ ეს სამკუთხედები ტოლია და თითოს ფართობი არის A, გავამრავლოთ B-ზე და გავყოთ 2-ზე. კათეტების ნამრავლის ნახევარი. აი გთხოვთ ისე როულში იმუშავეთ, აი ნახაზე არის, რომ ორი სამკუთხედი ტოლია, ABD-ს ფართობი არის მართკუთხედის ნახევარი, შესაბამისად AB-ს ნახევარი. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე, სადაც უკვე არის კონკრეტულად მართკუთხა სამკუთხედი მოცემული და ჩვენ ვიცით, რომ მართკუთხა სამკუთხედს ვხატავთ ABC, კუთხე A-ს წინ მოპირდაპირე გვერდს A-ს ვარქვევთ, B-ს მოპირდაპირე გვერდს, კუთხე B-ს მოპირდაპირე გვერდს B, კუთხე C-ს მოპირდაპირე გვერდს C და ვწერთ, რომ სამკუთხედის ABC-ს ფართობი არის AB-ს, ანუ კათეტების ნამრავლის ნახევარი. გთხოვთ ეს ფორმულა ამოიწერეთ რვეულში და გადაიმეორეთ. რამდენიმეჯერ გავიმეორე, რომ კარგად დაგამახსოვრდეთ. ეხლა განვიხილოთ ესეთი ამოცანა. მოცემული გვაქვს ABC სამკუთხედი. იმუშავეთ, მოდით ჩემთან ერთად რვეულებში. ესეთი მოცემული გვაქვს ABC სამკუთხედი. A, B და C. A, B და C. ვიცით, რომ ჰიპოტენუზა არის 13, ერთ-ერთი კათეტი არის 12 და ვეძებთ მეორე კათეტს. მოდით გავიხსენოთ, ჩვენ ვიცით ხომ, რომ მართკუთხა სამკუთხედში ჰიპოტენუზის კვადრატი კათეტების კვადრატების ჯამის ტოლია. ესე იგი, მართკუთხა სამკუთხედში AC-ს კვადრატს პლუს CB-ს კვადრატი უდრის AB-ს კვადრატს. ესე იგი, რა გამოვიდა? AC-ს კვადრატს 12-ის კვადრატს პლუს CB რა არის? საძიებელი X-ის კვადრატი უდრის 13-ის კვადრატს. გირჩევთ ახლა, რომ ანუ კალკულატორის სასურველია ხოლმე, რომ 15-მდე მაინც რიცხვის კვადრატები ნელ-ნელა დაიმახსოვროთ. ანუ 12-ის კვადრატი არის 144 პლუს X-ის კვადრატი და უდრის 169. 13-ის კვადრატი არის 169. X-ის კვადრატი რას უდრის? 169-ს მინუს 144 არის 25 და X-ი გამოვიდა 5. ესე იგი, ჩვენ უკვე ვიპოვეთ, კათეტი X-ი არის 5. მაშინ რა იქნება სამკუთხედი ABC-ს ფართობი? სამკუთხედი ABC-ს ფართობი იქნება კათეტების ნამრავლის ნახევარი. ანუ 12 გავამრავლოთ 5-ზე და გავყოთ 2-ზე. ანუ 12 ანუ ჯერ შევკვეცოთ 12 2-თან 6-ია, 6 × 5 30 სანტიმეტრი კვადრატში. და თან ფართობიც გამოვთვალე, კათეტის პოვეთ და ფართობიც გამოვთვალეთ. მოდით ახლა მოგცემთ დავალებას. არის მოცემული 6 ამოცანა, დარწმუნებული ვარ, არ გაგიჭირდებათ ამ ამოცანების ამოხსნა. პირველი ამოცანა არის ტრაპეციაზე, ვიცით ტრაპეციის მცირე ფუძე და შუა ხაზი და უნდა ვიპოვოთ AB დიდი ფუძე, მარცხენა ზედაკუთხეში რო ამოცანა. მეორე ამოცანაში ვიცით შუა ხაზი და დიდი ფუძე და ვეძებთ მცირე ფუძეს. მესამე ამოცანა მართკუთხედის გვერდის სიგრძეა 8 სანტიმეტრი, დიაგონალის სიგრძეა 10 და უნდა ვიპოვოთ ფართობი. იმედი მაქვს, არ გაგიჭირდებათ. მეოთხე მართკუთხა სამკუთხედის ჰიპოტენუზის სიგრძე 5 სანტიმეტრია, ერთ-ერთი კათეტი 4. უნდა ვიპოვოთ ფართობი. მეხუთე კვადრატის, ვიცით კვადრატის პერიმეტრი არის 20 სანტიმეტრი და უნდა ვიპოვოთ ფართობი და შემდეგი.
მართკუთხედის გვერდები ისე შეფარდება ერთმანეთს როგორც 2-3-ს, ფართობი არის 24 სანტიმეტრი კვადრატი და უნდა ვიპოვოთ მართკუთხედის გვერდის სიგრძეები. შემდეგ გაკვეთილზე ჩვენ გავაგრძელებთ და ვისაუბრებთ უკვე პარალელოგრამის ფართობზე, რომბის ფართობზე, ტრაპეციის ფართობზე. მანამდე ძალიან გთხოვთ, კარგად შეისწავლეთ დღევანდელი გაკვეთილის თემა და მოემზადეთ შემდეგი გაკვეთილისთვის. სასიამოვნო იყო თქვენთან ერთად დროის გატარება. იმედია ყველაფერი გაიგეთ, აბა დროებით.